პავლე მოციქულისა წიგნი რომაელთა მიმართ, თავი მეხუთე. აწუყე განმართლებულ ვართ სარწმუნოებითა და მშვიდობა გვაქოს ღმრთისა მიმართ უფლისა ჩვენისა მიერ იესო ქრისტესა, რომლისაგანცა მოუხედით სარწმუნოებითა მადლს ამას, რომელთაცავ დგათ და ვიქადით სასოებითა დიდებასა ღმრთისაითა. არა ხოლო ესე, არამედ ვიქადით და ჭირთა შინა. უწყით რამე თუ ჭირი მოთმინებასა შეიქმნს, ხოლო მოთმინებაი გამოცდილებასა, ხოლო გამოცდილებაი სასოებასა, ხოლო სასოება მან არა არცხვინის, რამე თუ სიყვარული ღმრთისაი განფენილ არს გულთა შინა ჩვენთა სულითა წმინდითა, რომელი იგი მოცემულ არს ჩვენდა. რამე თუ ქრისტე, ვიდრე იგი ჩვენ უძლურღა ვიყვენით, ჟამსავდენ უღმრთოთათვის მოკვდა. რამე თუ ძნიად ვინმე მართლისათვის მოკვდის, ხოლო კეთილისათვის ვინ უწყის, ნუ უკვე და იკადრისცა ვინმე სიკვდილი. ხოლო გამოაცხადა თვისი იგი სიყვარული ჩვენ და მომართ ღმერთმან, რამე თუ ვიდრე იგი ცოდვილღა ვიყვენით, ქრისტე ჩვენთვის მოკვდა. რაოდენ უფრო ის აც განმართლებულ რაი ვართ სისხლითა მისითა, განვერნეთ ჩვენ მის მიერ რისხვისაგან. უკვე თუ მტერაი ვიყვენით, დავეგენით ღმერთსა სიკვდილითა ძისა მისისაითა, რაოდენ უფრო ის აც დარავეგენით, ვცხონდეთ მაცხოვრებითა მისითა. არა ესე ოდენ, ხოლო არამედ ვიქადით საღმრთისა მიმართ იესო ქრისტეს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისაგანაც დაგებაი ესე მოიღეთ. ამისთვის ვითარცა იგი ერთი სამის კაცისათვის ცოდვა ისოფლად შემოხდა და ცოდვისა ძლით სიკვდილი და ესეთ ყოველთა კაცთა ზედა სიკვდილი მოიწია, რომლითა ყოველთა შესწოდეს. რამე თუ ჯულისა მოწენადმდე ცოდვაი იყო სოფელსა შინა, ხოლო ცოდვად არა შერაცხელიყო თვინიერს ჯულისა. არამედ სუფევდა სიკვდილი ადამიანისგან ვიდრე მოსედმდე და მათ ზედაცა, რომელთა იგი არა ეცოდა, მსგავსად გარდასვლისა მის ადამიანისა, რომელი იგი არს სახე მერმე თამად ჟამთაი. არამედ არავითარცა შეცოდებაი და ეგრეცა მადლი, რამე თუ უკე თუ ერთისა მის შეცოდებითა მრავალნი მოსწყდეს, რაოდენ უფრო ის მადლი ღმრთისაი და ნიჭი იგი მადლითა მით ერთისა მის კაცისა იესო ქრისტესითა მრავალთა მიმართცა აღემატა. და არავითარცა ერთი საშეცოდებლისათვის ნიჭი იგი, რამე თუ სასჯელი იგი ერთისა მისგან დასასჯელად, ხოლო მადლი იგი მრავალთაგან შეცოდებათა განსამართლებელად. რამე თუ უკე თუ ერთისა მის შეცოდებითა სიკვდილი სუფევდა ერთისა მისგან, რაოდენ უფრო ის რომელნი იგი უმეტესსა მას მადლისასა და ნიჭსა სიმართლისასა მიიღებენ ცხოვრებასა შინა, სუფევდნენ ერთისა მისგან იესო ქრისტესა. ვითარცა იგი ერთისა მის შეცოდებისაგან ყოველთა კაცთა ზედა დასასჯელად, ეგრეცა ერთისა მის სიმართლისათვის ყოველთა კაცთა ზედა განსამართლებელად ცხოვრებისა. რამე თუ ვითარცა იგი ერთისა მის კაცისა ურჩებითა ცოდვილნი შემოხდეს მრავალნი, ეგრეცა ერთისა მის კაცისა მორჩილებითა მართალნი შემოვიდნენ მრავალნი. რამე თუ ჯულის შორის შემოვიდა, რაითა გამრავლდეს ცოდვაი, და სად იგი გამრავლდა ცოდვაი, მუნ უფროს გარდაემატა მადლი. რაითა ვითარცა იგი სუფევდა ცოდვაი სიკვდილსა შინა, ეგრეცა მადლი სუფევდეს სიმართლისა მიერ ცხოვრებად საუკუნოდ, ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა.